დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. თქვენ და სრულიად საქართველოს ულოცავ ბრწყინვალე დღესასწაულს ქრისტეს შობას. შევთხოვ უფალს, რომ უფალი ჩვენი იესო ქრისტე იშვას ყოველი ადამიანის გულში და იყოს ჩვენთან მარად. დღეს არის განსაკუთრებული დღე და ამიტომ მე მინდა ზოგიერთი გამოჩენილი პირი დავაჯილდოვო საქართველოს უმაღლესი ჯილდოთი წმინდა გიორგის ოქროს ორდენით. ქალბატონ.